ნამდვილი დიალოგის დროა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა საქართველოში მიმდინარე მოვლენებისთვის ეს გზავნილი გაახმოვანა. საუბარი შარლ მიშელსა და ირაკლი კობახიძეს შორის გუშინ გაიმართა. პრემიერმა განაცხადა, რომ ამ დიალოგისთვის მზაობა ხელისუფლებამ ბევრჯერ შესთავაზა დასავლელ პარტნიორებს და რომ საკითხის დეტალური განხილვა ყველა გაუგებრობას ბოლოს მოუღებდა, თუმცა ამ დრომდე შემხვედრი ნაბიჯი არ გადადგმულა. დიალოგს რომ ალტერნატივა არ აქვს, ეს მართველი ძალის ლიდერებმა დღეს კიდევ ერთხელ აღნიშნეს. ისევე როგორც ალტერნატივა არ აქვს რევოლუციური სცენარების წახალისების დასრულებას. მარიამ ლორდკიპანიძე გაგვაცნოს ბოლო მოვლენების განსამუხთა დიალოგის გაჩენის პერსპექტივას ქართულ პოლიტიკაში. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ნამდვილი დიალოგის აუცილებლობაზე საუბრობს. შარლ მიშელი ირაკლი კობახიძესთან კომუნიკაციის შემდეგ სოციალურ ქსელში წერს, რომ აქტიური დებატები აქვს, აკუთხედი და რომ საქართველოს მომავალი ევროკავშირშია. განვიხილეთ საქართველოში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები და დავადასტურე ევროკავშირის სრული მხარდაჭერა ყველა ქართველის მიმართ, ვინც პირველ ადგილზე აყენებს თავისი ქვეყნის ევროპულ მომავალს. საქართველოს მოქალაქეების მოწოდება ღია, დემოკრატიული და პლურალისტური საზოგადოებისკენ უნდა იქნას გათვალისწინებული. აქტიური დებატები არის ქვაკუთხედი და ახლა საჭიროა ნამდვილი დიალოგი. საქართველოს მომავალი ევროკავშირს ეკუთვნის. არ გამოტოვოთ ეს ისტორიული შანსი. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა შარლ მიშელთან საუბრისას წუხილი გამოთქვა იმის შესახებ, რომ პარტნიორები საგნობრივ დისკუსიას თავს არიდებენ და არგუმენტებზე არ საუბრობენ. ირაკლი კობახიძემ ყურადღება გაამახვილა იმაზეც, რომ გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება ევროკავშირის მთავარი რეკომენდაციის შესრულებისთვის, ეგრეთ წოდებული დეპოლარიზაციის უზრუნველყოფისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობაა. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ და მოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კანონპროექტებზე ვესაუბრე ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელს. გამოთქვის სინანული იმის გამო, რომ არაერთი შეთავაზების მიუხედავად პარტნიორები თავს არიდებენ საგნობრივ დისკუსიას გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის თაობაზე. გარდა ამისა აღნიშნე, რომ დღემდე ვერ მოვისმინეთ ვერცერთი არგუმენტი აღნიშნული კანონპროექტის წინააღმდეგ, რომლის ერთადერთი მიზანი ქართული საზოგადოების მიმართ შესაბამისი ორგანიზაციების გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების უზრუნველყოფა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ყურადღება გავამახვილა იმ გარემოებაზეც, რომ უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციები 2020-2023 წლებში საქართველოში რევოლუციის მოწყობის ორ მცდელობაში იყვნენ აქტიურად ჩართული. ამასთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება არის აუცილებელი პირობა ევროკავშირის მთავარი რეკომენდაციის შესრულებისთვის, ეგრეთ წოდებული დეპოლარიზაციის უზრუნველყოფისთვის. მიუხედავად იმისა, რომ მართველმა გუნდმა არგუმენტების წარმოდგენისკენ ოპონენტებს არაერთხელ მოუწოდა ოპოზიციაში რიტორიკას არცვლიან. კობახიძეს დავალება აქვს მიღებული ბიძინა ივანიშვილისგან, რუსეთისგან, რომ ეს კანონი უნდა გაიტანოს, ის ადგას თავის კურს, თავის ლიანდაგებს, საიდან გადახვევაც მისი გადასაწყვეტი არ არის, ყველანაირად ცდილობს გაუძალიანდეს ჩვენს პარტნიორებს. სახელისუფლებო გუნდისთვის დიალოგს ალტერნატივა არ აქვს არც ქვეყნის შიგნით და არც საერთაშორისო პარტნიორებთან. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ არგუმენტებზე დაფუძნებული საგნობრივი დისკუსიის შემდეგ ყველასთვის ნათელი გახდება, რომ აჟიოტაჟის საფუძველი არ არსებობს. კანონი არაფერს არ ითვალისწინებს გარდა ერთი რამისა, რომ ყველას დაფინანსების წყარო და დასაფინანსებელი პროექტები იყოს საჯარო. შარლ მიშელის შემოთავაზებულ ასე ვთქვათ, მის პროექტსაც დავითანხმეთ 2020 წლის არჩევნების შემდეგ. პოლარიზაცია ამან არ შეასუსტა, გააძლიერა პირიქით პოლარიზაცია. ამიტომ თუ არის საუბარი ნამდვილ დიალოგზე და ნამდვილ პარტნიორობაზე, სწორედ ეს არის ჩვენი ერთადერთი, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ასე ვთქვას, პირობა და მოთხოვნა. პირდაპირი მესიჯია, რომ არ წაიკითხო და გააპროტესტო, ანუ და უნდა გააპროტესტებინო, ასე ვთქვათ, ქვეყნის შიგნით საზოგადოებას, ქვეყნის და დასაცავად შემოღებული კანონი, ორმაგი სტანდარტები და უნდა გამთავისუფლდეთ, დავიწყოთ საუბარი და რა თქმა უნდა, ქვეყნებს მისი მასშტაბის მიუხედავად არ უნდა აუგრძალოთ საკუთარი ინტერესების პრიორიტეტულად დაცვა. მე ვფიქრობ, რომ ბევრი შეფასება, რომელსაც ვისმენთ, რბილად რომ ვთქვათ, გადაჭარბებულია. საქართველოს მოსახლეობას აქვს იმის განცდა, ბუნებრივია, რომ ხშირ შემთხვევებში ან ორმაგი სტანდარტის, ან სუბიექტური აღქმების და დამოკიდებულებების გამო, ან არასწორად ინფორმირების გამო შეიძლება არასწორია ბრალდებები, რომელიც ისმის საქართველოსთან მიმართებაში. მართველი გუნდისთვის ოპონენტებისა და საერთაშორისო პარტნიორების ნაწილის შეფასებები ხშირ შემთხვევაში უტრირებული და საკუთარ პოლიტიკურ ინტერესებზე ამორგებული. ხელისუფლება კიდევ ერთხელ მოუწოდებს ყველას, რომ საკითხის ირგვლივ საგნობრივ დისკუსიაში ჩაერთონ.